Ძირფასო ტელემაყურებლებო, ეს არის სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად. თქვენ არ იფიქროთ, რომ მე ახლა ან ეკლესიაში ვარ, ან სადმე ისეთ ადგილზე, სადაც სალოცავია, მე ვარ ჩვეულებრივ კორპუსში, ჩვეულებრივ სადარბაზოში, რომელიც მდებარეობს დიდ დიღომში. და ძალიან საინტერესოა ამ იდეის ავტორმა როგორ მოიფიქრა ეს ყველაფერი და გადაწყვიტა სადარბაზოში სამლოცველო შეექმნა. ამის შემდეგ კედლებზე ჩამოკიდა ხატები და გააკეთა ბიბლიოთეკა. და ყველაზე საოცარი და საინტერესო ის არის, თუ კი ვინმეს მოუნდება რომელიმე წიგნის წაკითხვა, მივა აიღებს წიგნს და ისევ დააბრუნებს. იდეა არის ძალიან კარგი. აი ხა მე თქვენ დაგათვალიერებინებთ, რა ხდება ამ სადარბაზოში. ეს არის ლიფტი, ორი ლიფტი, ეს არის კუთხე, ძალიან ლამაზად მოწყობილი კუთხე და თავარი ბიბლიოთეკა. შეხედეთ, ნუ ფარდაც რო ჩამოფარებული აქვს, თუ ვინმეს მეზობელს ან აქ მცხოვრებს ან თუნდაც სტუმრად მოსულს მოუნდება, მოვა, დატოვებს წიგნს, აჩუქებს ამ ბიბლიოთეკას და წავა. მოკლედ, მე თქვენ ახლა გაგაცნობთ ადამიანს, რომელსაც ქვია უბრალოდ მებაღე, მიშო ტყებუჩავა. მიშო, მოდი. მოგესალმებით. დიდი სიყვარულით. როგორ ხარ? ნელა. პოეტურად და დავბაღნარობ ჩემს ბაღებში. ეს სამყარო ერთი დიდი ბაღი მგონია და მეც ერთი პატარა რიგითი მებაღე ამ სამყაროში. და არის შემოქმედებითად. მაყურებელს კიდე ერთხელ ვეტყვი, რომ აქ შეიძლება ხმაური იყოს, ლიფტი გაიღოს, ლიფტიდან გამოვიდეს ადამიანი, იმიტომ რომ მოძრაობას ვერ შევაჩერებთ, ამიტომ ინტერვიუს ჩავწერთ აქ. ოღონდ დავჯდეთ, ხო? კი, აი ეს კამებს ეხავე მოვიტანთ. მიშა, მოკლედ ლეგენდები დადის შენზე და ძალიან მინდოდა რომ მაყურებელს დაენახე სხვა რაკურსით. პირველი რაც მინდა გკითხო, როგორ დაიწყო ამ ყველაფრის იდეა? წლების წინ უკვე 10 წელზე მეტია რაც არსებობს სადარბაზო. და გაჩნდა იქიდან რომ ყველაფერი ფუჭდებოდა ამ სადარბაზოში. ძალიან ცელქი და უნავარი ბავშვების ხელით, ჩემ ხელში გაზრდილი ბავშვები, რომლებიც ყველაფერს აფუჭებდნენ ამ კორპუსში. და მინდოდა ცვლილებები. აი ეს ენერგია, რომელიც მათში იყო, მინდოდა რაღაცა სასიკეთოდ და უკვე აღშენებლობაში გადართული იყო და სარკე, რომელიც ლივჩი იყო ჩამოკიდებული, ყოველთვის, ტყდებოდა რა. გატყდა ერთხელ, ორჯერ, 10 შემთხვევა იყო, რომ გატყდა და იმ სარკის მაგივრად ჩამოკიდე 10 მცნება. ექსპერიმენტის სახით რას იზავდნენ, რეაქცია მაინტერესებს. გავიდა თვეები და ეს 10 მცნება დარჩა. აქ არავინ ხელი არ მოკიდა. შემდგომ უკვე გვერდზე ამონარიდები ჩვენი გენიოსების წინაპრების და გენეოლოგია ბაგრატიონების ჩამოკვიდა, ესეც შეინარჩუნდა, ასე ვთქვათ, ლიფტიდან დაიწყო ეს ყველაფერი. ეს რომ გაამართლა ამ ექსპერიმენტმა და არავინ ხელი არ მოკიდა და პირიქით კითხულობდნენ და სიამაყით იყვნენ, ვიფიქრე რომ სადარბაზოშიც ძალიან კარგი იქნებოდა გაკეთება, ჩამოვიარეთ მთელი კორპუსი. აი ამ ცელქ ბავშვებთან ერთად, ასე ვთქვათ, უბნის მთავარი განფუჭებლები ვინც იყვნენ. ავაგროვეთ თანხა ყველა მეზობლისგან, გარემონტდა პირველ რიგში და აი ამ იდეას როცა ვეუბნებოდი, რომ მუზეუმი უნდა გაკეთდეს, ბიბლიოთეკა უნდა გაკეთდეს, სამლოცველო, იმიტომ რომ აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ცოდნა, რწმენა და შუაში არის საქართველო. და აი ესე ნელ-ნელა ჯერ მუზეუმი გაკეთდა, შემდგომ პოეზიის კუთხე, საქართველოს ეთნოგრაფიული ადგილი, სადაც ჩვენი ტრადიციული ნივთები არის, ძველი თბილისის კუთხე და შემდგომ უკვე აი მადლიერებით იყვნენ აი ყველა ის მეზობელის ახსავსე, რომ მათი შვილები იზრდებოდნენ ესეთ სადარბაზოში. მე გაჩნდა ბიბლიოთეკის იდეა. ბიბლიოთეკაც გაჩნდა და აქ ესეთი იდეა მაქვს სამომავლოდ გურამ დოჩანაშვილს აქვს
კარცე ლუქსი. ესეთი მის ლიტერატურულ ნაწარმოებში არის კარცე ლუქსი და ცოტა ხანში აი გიგმება რომ კარცე ლუქსი გაკეთდეს აქ, სადაც უკვე კარებიც იქნება და ჩავკეტავთ, აი იქით გაუქმებული არის ადგილი, სივრცე არის სამაგისო. და აი ეს უბნის უსაქმური ადამიანებს ჩავკეტავთ ხოლმე და იქნება როგორც იმ წიგში არის, რომ აი საჭმელით მოვამარაგებთ, ოღონდ ერთადერთი პირობა იქნება, რომ აქ ვინც გაჩერდება, შესაძლებელია რომ თვეობით გაჩერდეს და მთლიანად კორპუსი ავიღებთ ჩვენს თავზე, უზრუნველყოფას, რომ აი საკვები და ყველაფერი გქონდეთ, ოღონდ წიგნები იკითხოთ. წიგნებისკენ რომ მოვაბრუნოთ ახალგაზრდობა, აი ეს არის მთავარი დანიშნულება და ბიბლიოთეკის შესასვლელთან ნახეთ თქვენ აი ეს გიცხადებთ სრულმდობას. ნებისმიერი წიგნი შესაძლებელია რომ ადამიანმა წაიღოს და თვითონ შევსების მომენტიც მოხდა რომ აი შემოწირულობებით ყველამ მე მთელი ნახევარი ბიბლიოთეკა ჩამოვიტანე ჩემი და ადამიანებს მოქონდათ აქ სულ ხდებოდა და აი ესე თავისით შეივსო. მეზობლების რეაქცია მაინტერესებს. იყო პროტესტი? იყო თავიდან აი სამლოცველოსთან დაკავშირებით იყო. რატო? რომ აი სამლოცველოს რა უნდა სადარბაზოში ესეთი მოსაზრება იყო რამდენიმე ადამიანისგან. რომ ამდენი გარშემო ამდენი ეკლესია, თუმცა აქ ჩვენი აი ეს ახალგაზრდული ჟინი მაინც გავიტანეთ და გაკეთდა და პირველი დამსწრეები შემდეგ აქ პარაკლისები ტარდება ხოლმე 4 შაბათობით. ისინი ესწრებოდნენ, ვინც წინააღმდეგი იყო, იმიტომ რომ მნიშვნელობას მიხვდნენ 24 საათი არის ღია. ბიბლიოთეკა, რომელიც აბსოლუტურად თელ საქართველოში ყველა ბიბლიოთეკა იკეტება რაღაცა პერიოდის მერე. ხო, 6-7-ის მერე ტაძარიც იკეტება, მუზეუმიც იკეტება. აქ სამივე ერთად არის და სამივე 24 საათი არის ღია. ღირს შესანიშნაობის ადგილად გადაიქცა აქაურობა და რომ ნახეს უკვე რომ აი ხალხი დადის, იმიტომ რომ ექსკურსიებზე დადიან სკოლებიდან უამრავი ადამიანი და უკვე სიამაყით არიან სავსე რომ აი ეამაყებათ რა. შემდგომ უკვე აქ ამ კორპუსში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები ყავს, მოხუცი ადამიანები ყავს ბევრი, რომელსაც უჭირთ თუნდაც აი ტაძრამდე მისვლა. სამსახურიდანაც ადამიანი რომ გამოდის დილით, შედის სანთელს ანთებს და სანთელი სულ არის აქ 24 საათი. სანთელს შენ? სანთელი დიახ, აქ არის შესაწირის თავიდან არ ვკიდებდი შესაწირის, მაგრამ მე რომ მოითხოვეს მეზობლებმა რომ აი გვინდა გვერიდება ესე აღება, ჩამოვკიდეთ. შესაძლებელი საინტერესო ამბავია. ხო და გატყდა ერთხელ გატეხეს ეს შესაძირის ხუთი გამოცვალი შემდგომ საკითხი ისევ გატეხეს. კიდე გამოცვალი და მესამედ რომ გატეხეს, მეთქი ალბათ ესია საჭირო რა, იმიტომ რომ ახან ღია არის, რომ ყველაფერი ღია, შესაძლებელი აი ეს ყუთიც უნდა იყოს ღია. სამლოცველო არის ექვთიმე თაყაიშვილის სახელობის. რატომ? ექვთიმე თაყაიშვილი არის ჩემი იდეალი, ადამიანობის იდეალი და ვსწავლობ რომ აი ცოტათი მაინც დავემსგავსო მას და რაღაცნაირად წინა დღეს მომივიდა ის აზრი, მეორე დღეს უკვე კურთხევა იყო, მე უფე გერასიმე მაკურთხა ეს სამლოცველო და გადავწყვიტე რომ ექვთიმე თაყაიშვილის სახელობის ყოფილიყო, იმიტომ ბავშვობიდან არის აი ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე ძვირფასი ადამიანი ექვთიმე ღვთისკაცი და რა ვიცი, ყველა ქართველი მინდა რომ და სურვილი მაქვს რომ ექვთიმე ღვთისკაცის, ექვთიმე თაყაიშვილის აი ღირებულებებზე და ესეთი სულის მატარებელი იყოს, როგორც იყო ექვთიმე, აი ეს გადაწყვეტილება, ამიტომ და აუცილებლად უნდა კითხო, რატომ მებაღე? შენ დაირქვი? დიახ. სამყარო მგონია ერთი დიდი ბაღი და მეც რიგითი მებაღე ამ სამყაროში ერთი. ნუ ჩვენ ყველანი მაშინ მებაღეები. მებაღეები ვართ, აი ესეთი ესე მგონია და ესე ვთვლი რომ ყველანი ვართ მებაღეები და უნდა ვზრუნავდეთ, უნდა მოუვაროთ ჩვენ ქვეყანას პირველ რიგში, ჩვენ საქართველოს და შემდგომ უკვე მთელი დედამიწა არის ჩვენი მოსავლელი განურჩეულად რელიგიისა, განურჩეულად ტრადიციისა. მაგრამ რა კიდე რამდენიმე დანიშნულება, ყველა ქალი მგონია ყვავილი, მამაკაცები ვართ მებაღეები, ერთ-ერთი ვერსიით ეგეც არის ფსევდონიმში. წერ, იღებ, მოგზაურობ და ვინ არის მიშოტყებუჩავა? ალბათ ძიების პროცესია, აი როგორც ბრძანეთ, მაგის გარკვევას ალბათ მოხდება შემდგომ უკვე გარდაცვალებამდე ჩემი აზრით შეუძლებელია ადამიანი მიხვდეს თავის დანიშნულებას, იმიტომ რომ ეს პროცესი არის ძიება, ძიების პროცესი არის და მადლობა ღმერთს, რომ რაღაცა იგივე წერის ნიჭი, იგივე აი ეს ყოველდღიურობაში სიყვარულის ნიჭი, რომელცა პირველ რიგში რომ ადამიანებთან მინდა გაზიარება აი ყოველდღიურად, რომ
ღიმილის, სიყვარულის, სიკეთით ცხოვრობდეს ჩვენი ქვეყანა, ეს არის ჩემი ოცნება, ჩემი ყოველდღიური საფიქრალი და აი ამის გარშემო ტრიალებს ჩემი ყველა ის რა ვიცი ნიჭი თუ ქვია. მუშაო? მუშაობით არ მუშაობ. პოეზია ჩემი საქმე, ჩემი სულის ნაწილი და ჩემი ყოველდღიურობა. არ ვიცი რამდენად უხერხულია ეს კითხვა, მაგრამ ადამიანს უნდა თავის რჩენა, რით ირჩენ თავს? ფილმებსაც ვიღებ, დოკუმენტური ფილმები მაქვს გადაღებული ტაილანდში, ინდოეთში. ინდოეთს ვეძახი ჩემ მეორე სახლს, იმიტომ რომ იქით აი ძალიან ჩემი სულის სიმშვიდე და ნავსაყუდელი ვიპოვე იქით აზიაში. ტიბეტშიც იყავე? კი, ტიბეტშიც ნამყოფი ვარ, ბევრ ქვეყანაში ვარ ნამყოფი. და დავდივარ, აი მოგზაურობა არის ჩემთვის შთაგონების ძალა და ენერგია, რომ დანარჩენი, რა ვიცი, შემოსავალს ღმერთი აგზავნის, ასე ვთქვათ, სულ არის რაღაც, აი პატარ-პატარა პროექტები მომაფიქრდება ხოლმე და იქიდან არის რაღაცა პატარ-პატარა დაფინანსებები და გადაყლაპული ლურსმანი და პატრიარქი. ეს ლურსმნის ამბავი იყო ერთ-ერთი სასწაული ჩემ ცხოვრებაში. სასწაულებრივად გადაურჩი ოპერაციას 5 წლის ვიყავი, როდესაც გადავყლაპე ლურსმანი. ბაღში შემთხვევით გადამეყლაპა ეს ლურსმანი და ნუ გავიდა კვირა, გავიდა 10 დღე ეს ლურსმანი უცელშია ისევ არსად არ მედის. და ნუ დაინიშნა ახლა ოპერაცია და ქირურგიული ჩარევით უნდა მოხდეს, იმიტომ რომ პატარა ლურსმანი იყო და ძალიან საშიში იყო. დაინიშნა ოპერაციის დღე. და მეორე დღეს უნდა გამიკეთეს ოპერაცია და წინა ღამეს მივედით პატრიარქთან საპატრიარქოში და რომ დაილოცა და ეს ოპერაცია რაღაცა კარგად ჩავლილი იყო იმ წმენი და იმედით რომ ყველაფერი კარგად იქნებოდა. ღამე იყო, პირველი საათი იყო. მაშინ წამსი ვიცოდი ზეპირა და 10 მცნება. პატრიარქის სრემლიანი თვალები მახსოვს დღესაც. ეს ხომ დიდებმაც არიციან. ეს მითხრა და მაჩუკა ოქროს წყალში ამოვლებული წმინდა ნინოს მედალიონი და ახალი აღთქმა თავისივე ხელმოწერით და მოვდივარ სახლში, მოკლედ იმედიანად მოვდივარ ყველანი სახლში, რომ ყველაფერი კარგად იქნება მეორე დღეს და ღამე მეღვიძება 3 საათზე და იმ ღამეს დაიბადა, გამოვიდა ეს ლურსმანი ორგანიზმიდან და ესე სასწაულებრივად გადაურჩი ოპერაციას მეორე დღეს. რამე გეგმები გააქვს ისეთი სერიოზული, რომელიც თავარი ჩემი გეგმა, იდეა და ოცნება არის კეთილსოფლის აშენება. ეხლა ამ ეტაპზე ეს ჩვენი პროექტი არის კეთილსოფელი, რომელიც წლების განმავლობაში შენდება და უკვე 4 სართული ავაშენეთ, სიკეთის სახლი. დარჩა 1 სართულია დარჩენილი, სადაც 20 ოჯახი უნდა დასახლდეს, ვისაც ერთი წევრი ყავს შეზღუდულ შესაძლებლობების მქონე და არ აქვს აქ. ეს არის აი ძალიან დიდი შრომაა ჩადებული, 20 დღიანი შიმშილობაც მომიწია მაგის გამო და გაჩერებული იყო მეორე სართულზე მაშინ მშენებლობა. 19 დღეს გამოჩნდა ქართველი ჩემი ახლობელი, რომელმაც მითხრა, რომ გუშინ გავიგეო ეს ინფორმაცია, თავს მოაკლავო. ამბობს, რომ გეხვეწები ადექიო და შეაჩერე შიმშილობაო და ერთ სართულს მე დავასხაო. ესე დაისხა ერთი სართული, შემდგომ გააგრძელდა და აი მოსული არის დღევანდლამდე. დამფუძნებლების სამნი ვართ, ქალბატონი მანანა სარიშვილი, ჩემი უძვირფასესი ადამიანი, როგორც დედა ისე მყავს. გია ნიკოლაძე, ნიკოშოუ, აი სამნი ვართ, რომლებიც ვაკეთებთ და ბათუმში რომ მორჩება ეს ყველაფერი მთავარი, აი ეს ეხა ყოველდღიური და წუთიერი საფიქრალი ეგ არის, რომ იქ დამთავრდეს და გავახაროთ ეს ოჯახები, შემდგომ თბილისშიც ვაპირებთ აი ამ პროექტს და ესეთი იდეა მაქვს, რამდენი კუთხეც არის, იმდენი კეთილსოფელი უნდა აშენდეს და ჰოლივუდი, მებაღე და მიშა. ჰოლივუდი იყო ჩემი ბავშვობის იდეა ფიქსია, ასე ვთქვათ, ჩემი ოცნება და 20 წლის ბიჭი წავედი ჰოლივუდში, ამერიკაში. ჰოლივუდის ვარსკვლავი უნდა გავხდე მეთქი. დარწმუნებული ვიყავი 100%-ით იმ ენთუზიაზმით და განწყობით ჩავედი, რომ აი ტარანტინო, სპილბერგი ესენი უცბად რაღაცა როლებს მოამზადებდნენ ჩემში და ახალი სცენარი დაიწერებოდა და თურმე იქ ესე მარტივი არ ყოფილა, იმიტომ ჩემნაირი 15 მილიონი დამხვდა. დაგემართა განხიბლა თუ არ დაეცი? დღესაც დარწმუნებული ვარ და ზუსტად ვიცი და ყველა ეხა ვინც წასული ამერიკაში ბოლომდე თუ მიყვება აი ამ დინებას და მიზანს და ჩანაფრის, ამერიკა არის ქვეყანა, რომ ასრულებს ყველა ოცნებას აბსოლუტურად. მე უბრალოდ დამემართა ძალიან დიდი ნოსტალგია.
აი სიგიჟემდე მისული ნოსტალგია დამემართა და ჰალუცინაციები მჭირდა ბოლოს არაფერი აღარ მინდოდა გავრი აი ქართული მენატრებოდა ყველაფერი ავდექი და წამოვედი რა მოგესალმებით მადლობ კარგად მოგძანდით არა უშავს მაყურებელმა იცის რომ ჩვენ სადარბაზოში ვხედავთ და ინტერვიუს ვიღებთ ახლა რაზე მუშაობ? რა გაქვს ახალი? პოემა მაქვს დაწყებული 5000 სტროფიანი, მეხუთე სტიქია. აჩვენე აი ეს მოგზაურის ჩანაწერები, რომელიც საერთოდ სხვა რაკურსით გადაღებული ფილმი გამოვიდა, იმიტომ რომ არის ლექსებით და ჩემი შინაგანი მონოლოგებით აწყობილი დოკუმენტური ფილმი მოგზაურობაზე, მოგზაურის ჩანაწერები. და მთელი მსოფლიო უნდა მოიაროს აი ამ პროექტმა. ეს არის ერთ-ერთი აი რაც რეჟისორულ ამბავს ეხება. დანარჩენი კიდევ ერთხელ ამბობ კეთილსოფელი არის და აი სიკეთის სახლის დამთავრება, იმიტომ რომ უამრავი ადამიანისთვის იქნება მაგალითი, რომ ნოლიდან ღარიბმა ადამიანებმა, რომელსაც შეიძლება გზის ფულიც არ აქვს, ხანდახან და საჭვლის ფულიც არ აქვს, ესეთმა ადამიანებმა შევძელით და ავაშენეთ 5 სართულიანი სახლი, ყველას გთხოვთ. ბოლო ეტაპი დარჩა და გავერთიანდით აი ამ სიკეთის სახლის დასამთავრებლად და გავახაროთ ჩვენი ქვეყანა. რაც შეეხება სიახლეს, თქვენთვის სურპრიზი მაქვს, ლექსი დავწერე წეღან. ძალიან საინტერესოა. დროს ცვლილებებში სიჩქარე უყვარს. არ გამოდგება ნაბიჯი კუსი ფიქრი ჭირდება უკიდეგანო გზამრო სხვადასხვა შექმნას რაკურსი ბუნების როცა ორკესტრი უკრავს კეთილი ბგერით აყევის სიოს და მერე იქნებ ცამეს ქაოსი ისევ სიმშვიდეთ გადააქციოს ჟამისა სხივთა არი მარება მზე მოახვედრა უდაბნოს ქარში ჩონგურის ჰანგი გარდაისახა გარემოს აშლილ სიმებად ქნარში იბერიული გაბწყინებისა სინამდვილე დრო ოცნება გაჩნდეს ერთმანეთისა ფიქრი და ზრუნვა უნდა სულისა ძარღვებში გაჯდეს თორე ცისწრემლით ტბა აღელდება და ისევ სევდით თავს მოხრის გედი ვინ სიყვარულის ბილიქს აირჩევს ბოლომდე კონდეს ჩემი იმედი ნუ მოგიშალოს ღმერთმა ძალიან დიდი მადლობა ძალიან გამახარე და დარწმუნებული ვარ მაყურებელს ძალიან მოეწონება ეს ექსკლუზივი მე აი საჩუქარს გადმოგცემთ ჩემსას ყველა წიგნი ვერ ვიპოვე შეიძლება აღარც დამრჩა მაგრამ აი ეს 6 წიგნი რაც ვიპოვე დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა. არის გაფორმებული, აი რამდენიმე წიგნზე ეგ ჩემი ნახატია. ემიკო ჩვენი მეზობელი. გამარჯობა. დიდი მადლობა რომ ისმენეთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ყოველ ხუთშაბათს მოგესალმებით. დიდი სიყვარული გაიხარეთ. ჩვენ ასე ორიგინალურად წერთ სადარბაზოში. ეს ყველაფერი მიშიკოს დამსახურებაა. ეს ყველაფერი სილამაზე, მშვენიერება, კარგი ბიჭი და მერტყვა გვემრავლოს ასეთი შვილები. დიდი მადლობა, გაიხარეთ. აი ერთადერთი დიდი ოცნება ემიკოსი რაც არის, მინდა რომ გავეჟღეროთ. პანდუსი არ არის კორპუსში და ეს პანდუსი იქნებ გამოჩნდეს ადამიანი, რომ ეს პანდუსი გაკეთდეს. გაიხარეთ. გაიხარეთ.